ვის დღე თბილისში. Стихия, რომელსაც მოცემულ დროს არავინ ელოდა, თუმცა საზოგადოების ნაწილის აზრით, მისი შედეგები არც თუ მოულოდნელი იყო. Მრავალმხრივი მოვლენები, რომლებიც 13 ივნისს უძღოდა წინდა, სტიქიის ამსახველი ზუსტი ქრონოლოგია. Ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დილა დედაქალაქში, 15 ივნისი. Dagupuli, Otstau Triukso Glotta Karguli, Ormutsamde Dashawepuli, Akedan Samism Gomareoba Kritikulia, Uamravi Dazaralepuli, Samotstau Trio Jahi, Sakaris Kareshiris Darjeni. Ჩვენ ახლა ვუყურებდით 2015 წლის 14 ივნისის კადრებს, რა ხდებოდა ქალაქში. Ყველაზე ტრაგიკული დღე, მე მგონი ერთ-ერთი ყველაზე ტრაგიკული დღეა და 15 ივნისი საქართველოში გლოვის დღედ გამოცხადდა. Ანუ პირველ რიგში გამარჯობა მივესალმოთ მაყურებელს და ასევე მივსამზიროთ საქართველოს, მივსამზიროთ ოჯახებს და დაღუპულთა ოჯახებს უსამზიროთ მათ გულწრფელად და მართლა ძიმე დღეები გავიარეთ და ძიმე დღეები დღეს განსაკუთრებით ძიმე დღე არის, იმიტომ რომ გლოვის დღე არის საქართველოში. Ნამდვილად, სტიქიურობედურების შედეგი კი ასეთია, 12 დაღუპული, 24 ადამიანი უგზო-უკვლოდ არის დაკარგული, 40-მდე დაშავებული და აქედან სამის მდგომარეობა არის კრიტიკული და ასევე უამრავი დაზარალებული, 64 ოჯახი არის ბინის გარეშე დარჩენილი, სულ 266 ადამიანი. ასეთია ძალიან შემაშფოთებელი სტატისტიკა. Დღეს დილიდან ყველა ეკლესიაში 12 საათზე გლოვის ზარები ჩამოკრავს და ახლა ჩვენი ჟურნალისტი გეგი კიკაბიძე ჩაგვერთვება სიონის საკათედრო ტაძრიდან. GDS-ის არხის ყველა გადაცემა, ასე ვთქვათ, გავერთიანდით და ერთობლივი ძალები ვცდილობთ, რომ თქვენ მოგაწოდოთ ინფორმაცია, თუ რა ხდება ამ დროისათვის ჩვენს ქალაქში. გეგი, შუადღე მშვიდობის. გეგი, გესმის ჩვენი? კი, მესმის, მოგესალმებით. საკმაოდ მძიმე დღეა, მეც ვიზიარებ ამ მწუხარებას და გულის ტკივილსაც ტრიალებს დღეს სრულიად საქართველოში. 15 ივნისი საქართველოში გლოვის დღედ გამოცხადდა და მთელი ყურადღება არა გაწმენდით და სამუშაოებზე არის გადამიპყრობილი, არამედ სიონის საკათედრო ტაძრისკენ, სადაც ტარდება მიცვალებულების სულის მოსახსენიებელი პანაშვიდი. დაშვებულია სახელმწიფო დროშები, 12 საათზე დაირეკა სამგლოვიარო ზარი, აქ მობრძანდა სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი, უწმინდესი და უნეტარესი ილია მეორე რამდენიმე წუთის წინ, ასევე წირვას ესწრებიან საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლებიც, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილი, პრემიერ-მინისტრი, ვიცე-პრემიერი კახი კალაძე და სხვანი. და ჩვენთან ერთად იმყოფება დეკანოზი შალვა კეკელია, რომელთან ერთადაც ვისაუბრებთ აი ამ თემაზე. მამაო, ძიმეა დღეს დაზარალებულების სიტუაცია და ეკლესიის მხრიდან რა ღონისძიებები იქნება გატარებული? Первое лекси визиареб ერის წუხარებას, იმიტომ რომ ეს თითოეული ჩვენ დაგანს უდესეთ ტკივილი არის, ტკივილი უდესაც უცებ ეს ტიქი ასე დააწყდა ჩვენ ქალაქს თავზე, უამრავი ადამიანი იმსხვერპლა, ადამიანები რომლებიც უდეს ტკივილში არიან, იმიტომ რომ ჩემი ახლობლებიც არიან, ჩვენი ახლობელიც გარდაიცვალა, ერთ-ერთი ჩვენი მოძღვრიშვილიცაა გარდაცული, мама გიორგი ჯიპუტიშვილი, ვიცით რომ სახლი წაიღო და იქ ეს ადამიანი ვერ გადაარჩენს, სხეულიც კი არა ნაპოვნი ჯერ მისი და აი ძალიან რთულია თვალ ჩვენ დაგანისას, მისმა უწინესობამ გადაწყვიტა რომ დღევანდელ დღეს მთელ ერს ამ ადამიანების რომლებიც გარდაიცვალნენ მათთვის პანაშვიდი გადაეხადა, რომ მათი სულის მოსახსენებლად პანაშვიდი გადაეხადა. ესევე დღეს იქნება გადახტილი პარაკლისიც, ანუ საჯანმრთელო პარაკლისიც, პარაკლისი იმისთვის ჩვენ ქვეყანას ხელი მოემართოს, რომ რაღაცა სიკეთე იყოს ჩვენი ერისთვის, ჩვენი ქვეყნისთვის და მადლობა ღმერთს იმისთვის, რომ რაღაცა ადამიანები დღეს შეკრებილები არიან, ამისო პატივისცემა გამოხატონ. რაღაცა ისე ხდება, რომ ხოლმე ზოგჯერ ეკლესიის ჩვენ გუშინაც ვიყავით იქ სასრულ პირები,
მიღებდით მონაწილეობას გაგაცმენთ სამუშაოებში წიგეთ მონაწილეობას რეალთან ერთად ჩავედით როგორც კი წირვა დავამთავრეთ მე თვითონ ვაკის ეკლესიაში სახურობ ანდრია პოწოდებულის ტაძარში და რეალთან ერთად მოგვიწე ჩასვა და ჩავედით იქ მაგრამ დროს არ იყოს მოხალისეების მობილიზება გამოცხადებული უარ გითხრეს და რამოდენიმე საათის შემდეგ მე გამოცხადა უკვე რომ პატრიკმაც გამოცხადა უცხოკურთხება გასცა რომ სტუდენტები ადამიანები ყველა მთელი ქალაქის მოსახლეობა მოხმარებოდა და რაღაცა დაახმარებოდით ამქ და ჩვენ სტუდენტთან ერთად ჩვენც ვიღეთ მონაწილეობა სამ ყველაფერში. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა და ჩვენი შემდეგი რესპონდენტი ლტოლვილთა და განსახლების საქმეთა მინისტრი ბატონი სოზარ სუბარი იქნება. ბატონო სოზარ, მოგესალმებით. დღეს გლოვის დღე არის გამოცხადებული, თქვენს ესწრებოდით წირვას და დღეისათვის რა სიტუაცია, რა ვითარება იგივე დევნილების კუთხით საინტერესოა. მოგესალმებით და პირველ რიგში მინდა სამძიმარი გამოუცხადო ყველა დაღუპულის ოჯახს და მთელ საქართველოს, იმდრო თვითონ ჩვენთანაც დაგვაკლდა. პირველ რიგში გრძელდება გაწმენდითი და ძებნითი სამუშაოები, იმდრო ეს ერთმანეთთან ჭიდრო დარე გადაჯაჭული ათასობით და ათეულათასობით კუბური მეტრი ინერტული მასალა ჩამოტანილი ზოოპარკის ტერიტორიაზე, მდინარე ვერეს ხეობაში და სანამ ეს მასალა სრულად არ მოგაიწმინდება, მანამდე თქმა იმის ძებნით სამუშაოები დასრულდა იქნება შეუძლებელი. მთელი ღამის განმავლობაში და მთელი დღე დღეს მუშაობდა ტექნიკა. უბრალოდ მართლა ერთი თხოვნა მექნება მოქალაქეებთან, რომ აუცილებელი თუ არ არის, ნუ გამოვლენ ავტომანქანებით, იმიტომ რომ ყოველი ზედმეტი გამოსული ავტომანქანა ხელს უშლის ამ მუშაობას. საკმაოდ შორს არის გადასატანი ეს ინერტული მასალა და ისედაც გადაჭედილია ქუჩები და ეს კიდევ უფრო აძლევს. თუ კი ღამის განმავლობაში თქვათ 20-25 წუთი უნდა და ერთი მანქანის ასვლას დღეს იგივე ტვირთის გადატანას დღის განმავლობაში საათი საათნახევარი უნდა და ეს აძნელებს იმ დაკარგული ადამიანების მონახვასაც ბუნებრივია. რაც შეეხება დევნილებს, დევნილებთან დაკავშირებით ესეთი კატასტროფული მდგომარეობა განსაკუთრებულად არ არის, თუ არ ჩავთვლით სამ კოტეჯს წყნეთში, რომლებიც ხევი პრაქტიკულად მოიტაცა მიწა, საკმაოდ ისეთი რამდენიმე მეტრი მიუახლოვდა კედელს და შენობები, რომლებიც შენობები აღმოჩნდნენ ხრამის პირას, ასე რომ შესაძლებელია გეოლოგიურად რამდენად ექვემდებარება შენობები გამაგრებას, ერთ-ერთ შენობას ყოველ შემთხვევაში ბზარები აქვს გაჩენილი და მათზე ჩვენ ვიზრუნებთ, დანარჩენზე უნდა გადავწყვიტოთ გამაგრებითი სამუშაოების გზით წავალთ თუ ეს შენობებიც გადაყვანას დაეკვირდება, თუმცა წინასწარ ინფორმაციით სავარაუდოდ ეს არ გახდება აუცილებელი. აქვე მინდა ვთქვა, რომ ჩვენი სამინისტროს ჯგუფი 20 კაცი დაახლოებით ამ წუთში მიემგზავრება ახალდაბაში, რომ დავეხმაროთ იქ ქაურ მოსახლეობას, რომელიც პრაქტიკულად მოწყვეტილია გარემოს, არც დენი, არც გაზი, არც გზა და გზის აღდგენას საკმაოდ დიდი ხანი დასჭირდება, იმიტომ რომ ისეთი მასა მოწყვეტილი, რომლის აღდგენა არ იქნება ადვილი საქმე, და მაგრამ დავეხმარებით მოსახლეობას, რომ უბრალოდ და სახლების გასუფთავებაში, თვითონ სოფლიში გზების გაწმენდაში ჩაგვაქვს პირველადი პროდუქტები და ასევე გაეროს ლტოლვილთა უმაღლესი კომისარიატის დახმარებით ჩაგვაქვს გენერატორები, წყალი და ეს პირველი საჭიროება, რაც იქ არის აუცილებელი ამ ადამიანებისთვის. ძალიან დიდი მადლობა ბატონო სოზარ, სოზარ სუბარი ლტოლვილთა და განსახლების საქმეთა მინისტრი იყო ჩვენთან ერთად და მას შემდეგ რაც უკვე დასრულდება წირვალოცვა სიონის საკათედრო ტაძარში, აქ შეკრებილი საზოგადოება, ადამიანები, რომლებიც უშუალოდ იღებდნენ ამ ტრაგედიაში მონაწილეობას, უკვე გადაინაცვლებენ გმირთა მოედანზე, ზოოპარკის მიმართულებით, ასევე სვაინზის ქუჩაზე, სადაც უკვე ჩატარდება ის გაწმენდითი სამუშაოები, რაც არის დარჩენილი ამ დროისათვის და ჩვენ რა თქმა უნდა ისევ და ისევ შემოგიერთებით უკვე აღნიშნულ ლოკაციებიდან. ძალიან დიდი მადლობა გეგი კიკაბიძე გვერთვებოდა სიონის საკათედრო ტაძრიდან. ძალიან სამწუხარო ფაქტია, კიდევ ერთხელ უნდა აღნიშნოთ, ყველა ტრაგიკულად გარდაცვლილის ოჯახს უსამძიმრებთ კიდევ ერთხელ ჩვენი გადაცემის სახელით. ძალიან წუხართ მათი პირადი ტრაგედიის გამო და ამის ფონზე აღსანიშნავია, რომ ასევე ადამიანების გარდაცვალების ფონზე ცოტა უხერხულია მატერიალურ ზარალზე ელაპარაკო, მაგრამ აღსანიშნავია ისიც, რომ საკმაოდ დაზარალდა დედაქალაქიც. ქალაქის სხვადასხვა ნაწილის დატბორვის შედეგად ქალაქის 50 მილიონამდე ზარალი აქვს მიყენებული. გზის საფარი გმირთა მოედნიდან მშრალ ხიდამდე პრაქტიკულად დაზიანებულია. დღეს დილას ვრცელდებოდა ინფორმაცია, რომ კიდევ ჭავჭავაძეზე და მელიქიშვილზე ჩავარდა რამოდენიმე ადგილას გზა, თუ არ ხდება გუშინ საღამოს გავრცელდა ეს ინფორმაცია. ლოკალური დაზიანებები, ასე ვთქვათ, გზის საფარის. რამდენიმე ესეთი გამოხატულად მძიმე კერა ქალაქში დაზიანებების თვალსაზრისით. და კიდევ ერთხელ ვთქვათ მაყურებელს, რომ 15 ივნისი საქართველოში გლოვის დღეა. თუ შეიძლება ამ ტრაგედიის დროს
რამე იმედის მომცველი იყოს. ეს არის ერთობა ახალგაზრდების და ძალიანაც სრულიად საქართველოს მოსახლეობის, რასაც ჩვენ მასმედიის საშუალებებით და ინტერნეტის სივრცით უყურებდით და კიდევ ერთხელ ვწუმდები, რომ როგორ ჭირდება საქართველოს ერთობა. არა მხოლოდ გასაჭირის დროს, არამედ ბედნიერების დროსაც რა. იმედია, რომ ეს გაკვეთილი გახდება ჩვენთვის. ხო, მაგრამ ეს არ სრულდება ხოლმე ერთი დღით მარტო ეს ყველა ეს პროცესი გაგრძელდება. მაგრამ ასევე სამწუხარო ფაქტებიც მოყვება ხოლმე ამას, გუშინ ღამით გამოასახლეს წყნეთის ქუჩაზე მეცამეტე კორპუსთან მაცხოვრებლები იმის გამო, რომ მდინარე ვერემ გამოაცალა ევაკუაცია მოხდა და ისინი გადაყვანეს. ფაზაშურს ეს ასე შენ იძახე ხა ნიშანდობლივი ერთი რაღაცის გასააზრებლად რა. საერთოდ ძალიან დიდი სიფრთხილით უნდა მოგვიქცეთ ჩვენ ქალაქს. არა მარტო ამ კონკრეტული შემთხვევის საერთოდ ისტორიულად რა, იმიტომ რომ ყველაფერი ბრუნდება, არაფერი არ რჩება ესე უკვალოდ რა და საერთოდ რაც თბილისს ჭირს, რასაც უყურებ ჩემ ქალაქს, ჩვენ ქალაქს, არის საქართველოს გული რა და ამ გულში დაგვარტყა ზუსტად რა და შენ ამბობდი სანამ გადაცემა დაიწყებოდა, რომ უნდა დავფიქრდეთ, როდესაც ასე გვაფრთხილებს ბუნება. რა თქმა უნდა, ჩვენ ვართ ეს ლომები და მგლები, რომლებიც დადიან ქუჩაში და ხოცავენ. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც თბილის ახსოვს ესეთი ტრაგედია 1960 წელს იყო ესეთივე ასეთივე 58 ჩვენ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ ამ დარჩენილ 2 საათში ვისაუბრებთ ამ თემაზე უფრო დეტალურად სპეციალისტებთან. მაგრამ შესაძლოა იცი რომ თბილისის ესეთ რამ მოსვლია, შესაძლოა ქართული ლიტერატურაში არაერთი მაგალითია, მე-20 საუკუნის ლიტერატურაში ვერეს ადიდების შეტანილი ლოკაციაზე თანაც. და შესაძლოა ვიცით რომ პირადათან ვინც უკვე ასახშია რომ ახსოვთ ეს ნათლად, მაშინ განსაკუთრებით ხედავთ გუშინ სხვადასხვა ჩვენ მეგონი სტუბრად გვეყოლება ერთ-ერთი მათგანი, ვინც ამბობდა რომ არს სახელმწიფომ ტყვილ არ მოიგონა რეკრეაციული ზონა ესეთი გაგება და ეს არ არის, იმიტომ რომ სახელმწიფო სჭირდება ეს და ტურიზმი ავაყოფოთ. ეს არის ზოგჯერ კალაპოტი, ზოგჯერ მეწყესაში ზონა, ზოგჯერ ზვავსაშიში, ამიტომ ჩვენ პატივი უნდა ვცეთ ბუნებას და ეს წარმოუდგენელი სიმახინჯე, რაც ამ 20 წლის განმავლობაში არის საქართველოს დედაქალაქში მშენებლობების სახით, როდესაც ახლა მაინც იმედია გამოფხიზდებით, რომ მდინარე კალაპოტში არ ააშენო კორპუსი 50 სართულია. მაგრამ დღეს უნებრივია ეს სხვა დღეა, ძიმე დღე არის, ძალიან უბრალოდ ყველა პრობლემა ერთად დაგროვდა ჩვენთვის და მაგრამ ამ პრობლემებზეც ვისაუბრებთ დღევანდელ გადაცემაში, ცოტა ვისაუბროთ, იმიტომ რომ სხვა გზა არ არის. აი სამწუხაროდ საბედნიეროდ შენ გეთანხმები, რომ ტრაგედიამ გაგვაერთიანა საბედნიეროდ ჭყალებში და სამწუხაროდ ვამბობ იმიტომ რომ ადამიანები დაიღუპენ, ხო, მაგრამ ნუ ჩვენს ქართველებს მოგეხსენებათ, რაღაც თუ არ დაგვემართა მანამდე ხმას ვერ ვიკრავთ ხელს, ამიტომ წინასწარ ის არ აქვს გაფრთხილებების. შეიძლება ითქვას, რომ რამდენიმე ეპიცენტრი ჰქონდა ამ სტიქიურ უბედურებას და ყველაზე მეტად სვანიძის ქუჩა დაზარალდა. 13 ივნისის წვიმამ დატბორა ქალაქის სხვადასხვა უბანი და როგორც აღნიშნა სვანიძის ქუჩაზე იყო 60-ზე მეტი ოჯახი დარჩა უსახლკაროდ. გუშინ გამთენიისას დასახლებაში მცხოვრები ადამიანების დასახმარებლად ყველა საჭირო უწყების წარმომადგენლები იყვნენ შეკრებილნი და მათთან ერთად მოხალისეები. თქვენ ძალიან სწორად აღნიშნეთ, რომ მოხალისეებმა განსაკუთრებული ერთობა და ერთიანობა გამოიჩინეს ამ დღეს. ძალიან სასიხარულოა ჩვენ შეგვიძლია სიუჟეტი ვნახოთ რაღაც თქმა. არა, მე მინდა იმის თქვა, რომ იმ საშინელი კადრების ფონზე და იმ საშინელი განცდების ფონზე ეს იყო, მე მგონი, ერთადერთი იმედის მომცემი და ნათელი გამონათება, როდესაც ადამიანების ასეთმა ერთობლიობამ ძალიან პატარებიც იყვნენ იქ, რომლებიც თავის ნებით მშობლებს არ დაუჯერეს და გავარდნენ დასაშველებლად. მახარებს რომ შეიძლება გააკეთონ და ნათლივ გამოჩნდა უმრავლესობა პატარა ახალგაზრდების, რომლებიც მართლა რაღაცნაირი თვალებით იდგნენ იქ და რაც შეიძლება აკეთებდნენ. ძალიან სასიხარულო იყო გეთანხმები და აქვე მინდა აღვნიშნო, რომ საბედნიეროდ ჩვენ არა მარტო 17 მაისს ვიცით თურმე ქართველებმა სკამიცირბილი, არამედ ერთად გომას ვიცით გაჭირების შამს და 17 მაისს მოგახსენებათ, რომ მივსდევდით ქართველები აჩრდილებს. ეხლა აღმოჩნდა, რომ თურმე ესეც შეგვილია, რაც ძალიან მახარებს და ყველას დიდი მადლობა, ვინც ამ აქციაში მივიღეთ მონაწილეობა. ოდ სიუჟეტი გვაქვს თორემ. ეს სიუჟეტი გვაქვს ჩვენი ჟურნალისტის ვანიძის ქუჩას ესტუმრა და ვნახოთ ახლა მის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ამას აწერია. იგი ნესტორია. როგორც
Nino Davituri, Svanitis Kuchaze, Orschulta, Meuglestan, Dedam Tilton, Erzhorobda. Sticky ist Rames Mesoblebis, Uriel Madats, Listit Manakad Magahuta. Zalma Sachli am Denimitz Utschidat Bora. Ojahi Zule Bulliger, das hat Schorabilität auf der Bina. Rachts Mesoblebis, Chmat, Ioki. Razet ჩემ მეუღლე გავარდა მათ დასახმარებლად, მაგრამ იმ ხელა ტალღა იყო უკვე რომ გამოაგდო ამ ტალღამ და წამოვიდა სახში და იმ რაღაცა 5 წუთში მოგკედა ხელი და მანქანაში ჩააჯდომა და წამოსვლა და მოვიდა წყალი მანქანამდე ანუ 5 წუთი იყო სიშუალედი რასაც ჩვენ გამოვედით სამშვიდობოზე. უსაფრთხო ადგილი არჩიეს და ღამე მანქანაში გაათენეს. Მეორე დღე კი ბევრად რთული აღმოჩნდა, როცა სახლისგან მხოლოდ კედლები გადახვდათ. Არანაირი პირადი ნივთი, ტანსაცმელი, სასტუმროში ისე დასახლდნენ, თან არაფერი წავუღიათ. Აქვე მათთან ერთად სვანიცის ქუჩაზე მცხოვრები 7 ოჯახი დაბინავდა. Მათი ისტორიაც ნინო დავითურის ოჯახის ისტორიის მსგავსია. Ამ ქუჩაზე საშინელი ღამე 24 ოჯახმა გაიარა. Მათგან 7 სასტუმრო მერლინში დააბინავეს. Სხვა ოჯახები ქალაქის სხვადასხვა სასტუმროში გადაიყვანეს. Გადაუღებელი წვიმის შედეგად სვანიძის ქუჩა მთლიანად დაიტბორა. Წყალმა სახლებში შეაღწია, რის შედეგადაც მაცხოვრებლების ევაკუირება აუცილებელი გახდა. Სვანიძის ქუჩაზე განვითარებულ მოვლენებს 5 ადამიანი სიცოცხლე ემსხვერპლა. Ქუჩაზე მთელი დღის განმავლობაში გაწმენდითი სამუშაოები მიმდინარეობდა. Ადგილზე სპეციალურ ბრიგადებთან ერთად სტუდენტები, მოხალისეები და რიგითი ადამიანები მუშაობდნენ, რომლებიც მეორე დღესაც ერთმანეთს გადარჩენილი ნივთების გამოტანაში და სახლების დასუფთავებაში ეხმარებოდნენ. ამ ხალხს ჭირდება დახმარება და რა ვიცი, როგორც ჩემი ფიზიკური ძალით, რა ვიცი, აზროვნებით ვეხმარები ყველა და აგერ უკან ქარხანაა ვაკის და რა ვიცი, კიდე საღლებისად თავსაცავია და რავი თავრობას მოუწოდებ რომ და ამდენი სახლებს შევარდა ის მოწყედი. თავრობას მოუწოდებ რომ დაეხმაროს ამ ხალხს. პირველი მოწოდება ეგ არის და დანარჩენი კიდე 3 მილიონიანი ვარ და ყველანი ერთად თუ დავიდგეთ. მობილიზებული იყო მძიმე ტექნიკაც, რომლითაც უწყვეტ რეჟიმში იწმინდებოდა ქუჩა ტალახის მასისგან. Თვითმხილველები ყვებია, რომ ამ ქუჩაზე მდებარე ორსართულიანი სახლები მთლიანად წყლით იყო დაფარული. ადიდებულმა ვერე მათობით მანქანა გაიტაცა. განადგურებულია ვაკეს საბურთალოს დამაკავშირებელი ესტაკადის დიდი ნაწილი. დატბორილია ვაკის ხორცპროდუქტების ქარხნის პირველი და მეორე სართულებიც. სრულიად განადგურდა თამაზ ელისბარაშვილის ძაღლების თავშესაფარიც. თავშესაფარში მყოფი 10 დათვი წყალში დაიხრჩა. 350 შინაური ცხოველიდან 280-ის გადარჩენა მოხერხდა. Ამ ისტორიასაც ისევე როგორც გუშინდელი ღამის ყველა ეპიცენტრს ყავს თავისი გმირები, მოხალისეები, რომლებსაც ძაღლები ადიდებული მდინარიდან და საშიში ტერიტორიებიდან გამოყავდათ. Ასევე ძალიან კარგია ის, რომ მთავრობის მუშაობის გამო ეს ხალხი დღესდღეობით უკვე დაბინავებულია, თავზე ჭერი აქვთ, არ არიან იმ პირობებში, ვინც სახლი დაკარგა, განსაკუთრებით ნატეხება და ისინი, ვინც სისახლის დროებით არის საცხოვრებლად უარყის. მაგრამ ეს არ იყო ერთადერთი ადგილი, სადაც დაზიანებები იყო, იყო კიდე ბევრი და ერთ-ერთი შეიძლება ითქვას მიზეზის ამ დიდი ტრაგედიის იყო წნეთის 6 კილომეტრზე სავალი გზა უბრალოდ აღარ არსებობს, იმიტომ რომ ტრაგედიების გამო მოხდა დამოწყრა. Ეს ფოტოებიც გავრცელდა გუშინ, მოიცხედა ჩვენ უკვე კადრებში, რომელმაც და გამოიწვია ასევე სამწუხარო ფაქტი მოხდა ის, რომ გარდაიცვალა ორი ადამიანი ამ შემთხვევაში. ქალოთანდ ერთი 35 წლის მამაკაცი. ახალდაბას მისასვლელი გზა საერთოდ აღარ არსებობს წნეთამდის და ახალ მისასვლელი გზაც ამ ვერტფრენდ შეიძლება მხოლოდ იქამდე მისვლა. წმენდითი და აღდგენითი სამუშაოები ახლა მიმდინარეობს. ადამიანები გადმოიყვანეს. Კედან და ასევე კილომეტრნახევრიანი მონაკვეთია და დაზიანებული. ბერტფრენის საშუალებით საკვები და პირველი
პირველი დახმარების ნივთებით. საქმით. ჩვენი ჟურნალისტი ზურა მახარაშვილი სწორედ ამ ადგილას იმყოფება, ახლა შეგვიძლია პირდაპირ ეთერის საშუალებით შევეხმიანოთ მას და გავიკოთ რა სიტუაცია და თუ გრძელდება აღდგენის სამუშაოები. სწორედ ამ მონაკვეთზე ზურა შუადღემ შვიდობის. შუადღემ შვიდობის და ჩვენ ახლა ვიმყოფებით წყნეთი ახალდაბის გზის ცენტრალურ მონაკვეთზე. ეს ის ადგილია სწორედ სადაც 14 ივნისის სტიქიამ ამ ადგილს საკმაოდ დიდი კვალი დაატყო და მეწყრულმა პროცესმა სოფელ ახალდაბისკენ მიმავალი გზის ნაწილი ჩახერგა. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება გარემოს ეროვნული სააგენტოს საისმური გაყოფილების ხელმძღვანელი, გეოლოგიის დეპარტამენტის ხელმძღვანელი, ბატონი მერაბ გაფინდაჩული და ჩვენ შეგვიძლია მას პირდაპირ ეთერში გავესაუბროთ. ბატონო მერაბ, თუ შეიძლება გვითხრათ, რასთან გვაქვს საქმე? მოგესალმებით. როგორც მოგეხსენებათ, მინდანაცვლის 13-14 ივნისს დაბაწყნეთისა და სოფელ ახალდაბის მიმდებარე ტერიტორიებზე მდინარე ვერეს მარჯვენა ფერდობზე ადგილი ჰქონდა კლეზოური ტიპის მეწყრული პროცესის ჩასახვა გააქტიურებას, რის შედეგადაც წყობრიდან იქნა გამოსული წყნეთი ბეთანიისა და წყნეთი ახალდაბის ზები. დღევანდელი მონაცემებით პროცესი. დიახ, თუ შეიძლება რომ გითხრათ, ეხა რა მდგომარეობაა? ამ წუთისათვის პროცესი სტაბილიზაციისკენ მიდის, რაიმე განსაკუთრებულ მასშტაბურ აქტივობებს აღარ ველოდებით, ისეც როგორიც ჰქონდა, თუმცა ესეთ ცალკეული რეციდივები, ცალკეული აქტივობები რა თქმა უნდა იქნება. აქტიურად მუშაობს გეოლოგიური სამსახური. აი, როგორ გითხრათ, უფრო ზუსტად, ანუ მეწყერის საშიშროება არის თუ არა ამ ტერიტორიაზე და რა სამუშაოები მიმდინარეობს იმისთვის, რომ სოფელ ახალდაბისკენ მიმავალი გზის ნაწილი აღდგეს. დიახ, ამ ეტაპისათვის გეოლოგიური სამსახურის ჯგუფები გასული არიან სოფელ ახალდაბაში, 4 ჯგუფი მუშაობს წყლეთის მიმდებარე ტერიტორიებზე. ხდება შეფასებითი სამუშაოები, დაიდება დასკვნა, განისაზღვრება საშიშროების რისკის ზონები. ჩვენ აგერ მოიხსენებათ, ჩვენ ახლა აი ამ აქ ვიმყოფებით. აი ზუსტად უნდა მაყურებელსაც რა ვაჩვენებ, თუ შეიძლება. აი ეს ზონა, სადაც ყველაზე დაძაბულ სიტუაციასთან გვაქვს საქმე, აქედან განვითარებული მეწყრული პროცესი, სადღაც 3 კილომეტრ ნახევარში აქ მდინარე ვერია ჩავიდა მდინარე ვერეში. ეს მეწყრული პროცესი, ეს არის გეოლოგიური რუკა. ამასთანავე ერთი მინდა ერთი არის გარემო აღნიშნო, რომ პროცესი, მეწყრული პროცესი გადაიზარდა ღვარცოფულ პროცესში, რამაც გარკვეული პერიოდი ძალიან ცოტა ხნით, მაგრამ თუმცა მაინც შეაგუბა მდინარე ვერე, მოხდა შემდეგ გარღვევა და შესაბამისად ამ უხვატრუსრულ ნალექებს, მოსულ ნალექებს დაემატა ამ შექმნილი საგუბარიდან გადავარდნილი წყლის ნაკადიც და აი მოხდა წყლის დონეების დაწევა. მდინარე ვერეში თავის უარყოფით შედგებით, კარგად მოიხსენებათ, ქალაქში რა მდგომარეობა აქვს. დღეისათვის კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმული აღნიშნო, რომ მასშტაბურ მსგავს მასშტაბურ მოვლენას თან ადგილი არ გვექნება. ძალიან აქტიურად მიმდინარეობს სალიკვიდაციო სამუშაოების სხვადასხვა უწყებების მიერ, განსაკუთრებით ინფრასტრუქტურის და რეგიონული თანამშრომლობის სამინისტროების დეპარტამენტის თვალ მოგახსენებენ ამ საქმიანობის შესახებ. ბატონო მერაბ, თუ შეიძლება რომ გითხრათ, თუ დაფიქსირებულა ამ ადგილას ისტორიულად მეწყრის საშიშროება ან მეწყერი? ზოგადად უბანი ეს მდინარე ვერეს მარჯვენა ფერდობი ზოგადად დინამიურად დაძაბული უბნების კატეგორიაში გადის, მაგრამ ესეთი მასშტაბური პროცესი არ დაფიქსირებულა. ცალკედები რეციდივები გვაქვს, დღესაც გვაქვს ადგილი თბილისის წყლის მონაკვეთზე გზის გაჭრამ, თავისებურად გააქტიურა თავის დროზე, ნუ ეს ძალიან 30-40 წლის უკან ამბობს, გააქტიურა პროცესები, მაგრამ ასეთ ლოკალურ უბნებზე ხდება ესეთი მასშტაბური პირველი შემთხვევა. ამ ზონას მსგავსი მასშტაბის სტიქი არ ახსოვს. კარგი, მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენთან ერთად ახლა ასევე იმყოფება საავტომობილო გზების დეპარტამენტის თავმჯდომარის მოვალეობის შესრულებელი ბატონი ნუგზარგაზვიანი. ბატონი ნუგზარ, თუ შეიძლება ჩვენს მაყურებელს თქვენს რომ უთხრა, რა მდგომარეობაა ახლა? მეორე დღეა მიმდინარეობს ინტენსიურად გაწმენდით სამუშაოები. მთავარი მიზანი ამ წუთას არის, რომ სოფელ ახალდაბამდე იყოს აღდგენილი ავტოტრანსპორტის, პირველ რიგში მაღალი გამავლობის ავტოტრანსპორტის გამავლობა, რათა შესაძლებელი იყოს მიწოდებული იყოს მოსახლეობისაც პირველ რიგის მოხმარების საგნები. ფაქტიკულად ამ ეტაპისაც უკვე გაწმენდილია გზის ნახევარი. შესაბამისად ჩვენ ეს სამუშაოები გრძელდება, ადგილზე არის მობილიზირებული შესაბამისი სპეცტექნიკა და მაგრამ ეს გაწმენდით სამუშაოები დამოკიდებულია
Gargo Sirtuleton, Kunheda, Trapiro Bibschim in der Rebse Samushevi, Tavaria Santas Samushevi, Gatar des Drulad, Magram Matros, Subtobis, Norbis, Rulidat. Bat Anunuxar Bat Anunuxar, Gartelabuli, Informatit, Gushin Mokta, Knatsiris, Ovanis Baushevis, the Shemtuka, Mosdilis, Adaminibis, Gap, and Amazon Informatis, Dazis, Toretuara. Չեն աղնիշնուլ ինպորմացիաս վերստավա դաստուրը, ինդր ես աղնիշնուլ է չենի գայադիվ սավ ինպրաստուկտուրի սամինիստրոս կոնպետենցիա շիարշետիս, նենգամում դուրեմ ես ինպորմացիա Kidert Gavimbrusari, Sam Kilometer, Gazmendilia, Nahavaria Metabze, Tarchenia, Mori Nahavis, Gazmendit Samushe. Diakma Urabel Shevaks and from Ahmad Gilas, Ored Adriani Dilidan, Guyan Ramab, Dimim Dinareops, Actiuri Samushaobi, Imistrom, Sopela Haldabam, the Missusul exist Monaco Zura, როგორც ხედავთ, აღდგენილი სამუშაოები ახლაც გრძელდება. ჩვენ ახლა შეგვიძლია რეკლამაზე გავიდეთ, სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით და რა თქმა უნდა ამ თემას განვახცევთ უფრო მეტად.